კიდევ ერთხელ მოგესალმებით. დაიწყო და გრძელდება მაჩაბელას სახელობის ბავშვთა მოზარდთა მეცხრე თეატრალური ფესტივალი. მე კიდევ ერთხელ მინდა წარმატებული ვუსურო თითოეულ მონაწილეს და კიდევ ერთხელ უგმესი მადლობა ჩვენს მასპინძელს ათონელის თეატრს და ფესტივალის ორგანიზატორს ქართული კულტურისა და ხელოვნების ფონდის ცენტრის დირექტორს ბატონ მამუკა გომაშვილს. კიდევ ერთხელ უგმესი მადლობა ჩვენს ახლა ჩემოსრებულ სტუმრებს აჭარიდან ხოლოს და კიდევ ერთხელ უგმესი მადლობა ხატო მონაწილეობის მიღებისათვის. მინდა შეგახსენოთ ფესტივალის ჟიურის შემადგენლობა. მსახიობი ნინო ხომასურიძე, ჟიურის თავმჯდომარე. რეჟისორი ხატუნა მილორავა. ფესტივალის დირექტორი მამუკა გომაშვილი. მე კიდევ ერთხელ წარმატებულ სტუმრებს თითოეულ მონაწილეს კიდევ ერთხელ მივესალმებით. დღეს დაიწყო მაჩაბელას ფესტივალი თეატრალური სტუდია სახიონი, საბავშვო თეატრი მეორე სახლი 2 და ომარ გაბელიას სახელობის თეატრალური სტუდია. თაობა წაზრა მანამდე თქვენ წინაშე. ეხლა კი თქვენ წინაშე წაზრება UG სკოლა. წარმოგვიდგენენ სპექტაკლი „ბრანდი ბრუნდი“, რეჟისორი ზეინა მდვალიშვილი, მუსიკალური გაფორმება ნატელა ფურციკიძე, ქორეოგრაფი ქეთევან ქორიძე.
Thank you.
სოფლიო არა ხვედ ტერას აღარ ვიმღერებ სამხვაში რე